რამდენიმე დღის წინ მერაბ დვალიშვილმა დაიცვა წარმატებით ქამარი, მიულოცოთ აქედანაც, ხო, ამ ადამიანს ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა და მის მაგალითზე შეგვიძლია, ხო, რაღაცა დასკვნებიც რომ გადმოვიტანოთ რა, უხდება ესეც საუბარს ამ ტიპის მაგალითები რა და მერაბ დვალიშვილი თუ კარნახობს ტემპს რა, აუცილებლად ის მოიგებს. ხო ხვდები და შესაბამისად ჩვენ უნდა ვცდილობდეთ, რომ ვიპოვოთ და საერთოდ აი ეს შერეულ ორთაბრძოლებში, ხო, ანუ მნიშვნელოვანი გამსაზღვრელი არის ტემპი რა, ანუ ისი რომელი ესე იგი მეტოქის ტემპით მიმდინარეობს ბრძოლა რა და მაგით აკონტროლებ მოწინააღმდეგის გულის ცემას. პირდაპირ მნიშვნელოვანი. ხო და რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ ჩვენი ტემპის პოვნა. დღეს ანუ ეს წინააღმდეგობა რაც არსებობს, ხო? აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული ოცნების ტემპში თამაშობს რა, ან იბრძვის უფრო სწორედ რა. ქართული ოცნების ტემპში მიდის დღევანდელი ბრძოლა, ხო, რომ გამოაგორებენ ვთქვათ რაღაცა სიგიჟეს, იტყვიან, ანუ გამოვალთ გარეთ 10,000-ობით ადამიანი, მე ეს რაღაცა გავა აქედან ნახევარი წელი, ბატონი ბიძინა გამოვა მერე და იტყვის, რომ აი გამოვფიტე ესენი თუ რაღაცა რა, ეს სიგიჟე რა.